А можешь даром? Усаубно сарчуну комиссиевисвис, когда сацеми СИА, комиссии шемадгенлобиш сахеп, там ткице буди СИА, румель сунда гадается, там СИЕПШИ, ико часто ребеби, алто каномит кагетеба. Чем увидит, мы увидхове, виша пузвезе мухта, есть чанат судебеби, я мисто, да, и миссиям дебе, лодебит, да, ну, чиану дебатру, а рогодзлен, шесабамис, საფუძველს, რის საფუძველს მოხდა აი ამ პიროვნებების ჩანაცვლებები. ზოგიერთი მათგანი, რომლებიც ჩანაცვლებები თავიდან არ იყვნენ სიაში, არჩეული იქნენ კომისიის მდივნებად. მოვითხოვთ, რომ გადმოგვიცეს 10 აგვისტოდან 27 აგვისტომდე შემოსული დოკუმენტაციის ასლენასე მოვითხოვთ, რომ გადმოგვიცეს ქედის საარჩევნო კომისიის მიერ დამტკიცებული სია, საარჩევნო საარჩევნო ნომრებზე, ესენია 19, 12, 21. Ამ ბნებზე მოხდა დარღვევა, მოხდა ჩასწორება, რომელიც გამოავლინა ჩვენმა კომისიის წევრმა. ჩვენ სარეგისტრაციო ჟურნალშიც დავაფიქსირეთ 25-ში, 26-ში შეუმოწმეთ, რომ ნამდვილად დახურულია 6:18 დახურულია და არანაირი იგი არ იყო მოთხოვნა პარტიების მიერ მათი პარტიის პარტიის კომისიის წევრის გამოწვევისა და ცვლილებების შეტანის შესახებ. პირველად მესმის ნამდვილად დარღვევებზე არანაირი განცხადება არ შემოსულა საუკუ საარჩევნო კომისიაში. ჩვეულებრივად წესის და რეგლამენტის დამიხედვით ჩატარდა პირველის კომისიის საუკუ საარჩევნო კომისიები შესაბამისად კოდექსით გათვალისწინებული წესების შესაბამისად არჩეული იქნა კომისიის თავმჯდომარე მოადგილე მდივანი. მდევარ ხელმოებ ჯერჯერობით დარღვევებზე ჩვენ რაიმე სახის განცხადება არ შემოსულა. იყავი თუ არა წევრი საარჩევნო სიები? ის ვიყავი, არა შემენაცვლა და რამე შევდი. მერე შენ თქვენთან შეუთანხმებლად რატომ მოხდა? აა შეთანხმება კი იყო. როგორი შეთანხმება იყო? შეთანხმება არა. ზეპირდა ტელეფონ სატელეფონო კავშირით იყო შეთანხმება, ოფიციალური სახე არ ქონდა. ოფიციალური არ დათანხმდა. ის მყარი წევრი, რომელიც რეზოლუციაზე არ გაიყიდებოდა, ის ამოაგდო კომისიის შემადგენლობიდან და ჩასვა ბადრი შავიშვილი, რომ დივნად აეჩია. თქვენზე მზად იყო, რომ დასრებოდა კომისიის ხდომას. როცა უთხრეს, რომ შენ კომისიის წევრი არ ხარ, ამ ბიჭმა ახლა ერიდება ტელევიზიაში გამოსვლა, მაგრამ დაურეგა მის ლიდერს ასლან შაქარაძეს და ახლა ტელეფონი შეუკურთხა თუ არ ვიცი, მაგრამ ძალიან უკმაყოფილო გამოჩნდა. შემდეგ დაპირდა შენ რაღაცაში მაინც დაგასახმებოდა. ამის არა მოხდა. ფაქტიურად არ არის გამყარებული ვადრი შავიშვილის კომისიის წევრობა. ეს მოხდა ნაციონალური მოძრაობის და ქრისტიანული დემოკრატების შეთანხმებით. მაგრამ დრო არ ეყოთ, რომ იქ დოკუმენტები გაეფორმებინათ ოფში. იქ ჩვენმა წევრებმა დააფიქსირეს და იქ არავითარი გამამყარებელი საბუთი არ არის. ეს 27 აგვისტოს მონაცემებით, ღამის 5 საათამდე ჩვენი წევრები იქ იყვნენ და არავითარი საბუთი არ იყო იმისა, რომ ეს ბადრი შავიშვილი და ჩიტო გათენაძე რომ წარედგინათ კომისიის წევრებად. ადასტურებთ იმ ფაქტს, თუ არა იყავით საარჩევნო კომისიის წევრი და შემდეგ მოხდა თქვენი ჩანაცვლება სხვა პიროვნების მიერ. ხო, რაღაცნაირად მოხდა და ვიყავი, მაგრამ ახლა აღარ ვარ და ალბათ მოხდა ჩანაცვლება, ზუსტი ინფორმაცია არ ვიცი. არ ვიცი, მე ზავი გაუგებრობა შეშვარ და არ ჩავძიები ვარ მაგას. საუკუ საარჩევნო კომისიამ არ წარმოადგინა კომისიის შემადგენლობაში ცვლილების შესახებ მიღებული გადაწყვეტილება, ხოლო ცხდომის წინადღეს არსებულ სიაში არასრულ ცვლილება არ იყო შეტანილი. გაურკვეველია ოლქში რის საფუძველზე განხორციელდა და ცვლილება კომისიის ცხდომაზე წარდგენილი იქნა ხელით ჩასწორებული სია, რომლითაც ხელმძღვანელობდა კომისია. ბატონო, შეგიძლიათ გაგიმარტოთ მე როგორც კომისიის დივანმა, რომ ჩანაცვლება ეს არის შეეხება დანარჩენ ფუძლებს. შეგიძლიათ დავაკვირდეთ, ლევან, გადავცეთ ასლებს. შეგიძლიათ დავაკვირდეთ, რომ იქ არის დანარჩენ ფუძლებზე ჩასწორება და არა სხვა შემოტანის თარიღზე ან პარტიის დასახელებაზე. ეს არის მექანიკური შეცდომა, რომელიც გამოწვეული იქნა. უნდობლობის გრძნობა მიჩნდება ჩვენი კომისიის მიმართ, მიუხედავად იმისა, რომ წევრივა. ასეთი შეცდომები თუ ვუშვით ჩვენ დასაწყისიდანვე, არ ვიცი ბოლოში რა გვეშველება. პოეტი ხო ამუშავებდი დივნების სიებ, ამუშავებდი და რაღაცა. აბა რა, ახლა თავზე მაგრამ დივანი არ ჩავდა. აი, ჭრის სიებში სვამი და მაგრამ რა უნდა გააკეთე მაგი და მაგის პროფესიონალი ხარ, მაგრამ აშიგეშთ როგორ რა კომისიის წევრები? მე არ მგონია რომ ყოფილიყო იქ. მაგაში ვერ მოხდა ვერნები ხაზი და დაუშვა რა მან თავისი თუ რა მე შეიძლება ამას მე ვერ გეტყვიყო, მაგას გასწდებელი მე ვერ ვიქნები და მე დამოწმებული ბეჭე და ხელმოწერითა ბეჭე დამოწმებული კომისიის შემადგენლობაში. და ამიტომ მე მიზანში თუნდა მიმაჩნია რომ აღნიშნული მოთხოვნა რომელიც მოითხოვს საჩივის ავტორი მოითხოვს რომ განგარგულებები ნომერი 1 2012 წლის 26 აგვისტოს ნომერ 1 განგარგულება
კომისიის თავმჯდომარის არჩევის შესახებ, ნომერი მეორე კომისიის თავმჯდომარის მომადგილის არჩევის შესახებ და ნომერი მესამე განკარგულება კომისიის დივნის არჩევის შესახებ. რომელთაც მოითხოვე, რომ არა გამონიერი იყო, არ უნდა მოხდეს. ჯანიხილა ქედის საოლქო საარჩევნო კომისიამ ჩვენი საჩივრები ეხებოდა კონკრეტულ უბნებზე, პირველი ხდომის ჩატარების პროცედურებს. ჩვენი საჩივარი არ დაიმოყოფილა, ალბათ მივიღეთ შესაბამის განკარგულებას, შემდგომ უკვე გავასაჩივრებთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში, ან სასამართლოში.